საფრანგეთის სასამართლომ 400 მილიონი დააკისრა საქართველოს გადასახდელად. გაგიკვირდება და ღარიბაშვილს აქვს ამ დოკუმენტზე ხელი მოწერილი. საქმე ეხება ნამახვანხესის გაუქმებულ ხელშეკრულებას თურქულ კომპანიასთან. აი, ჯერო მისცეს უფლება თურქულ კომპანიას რომ უნდა აეშენებინა ეს და შემდეგ რომ ხელშეკრულება გაუწყვეტეს. ცხადია არ უნდა გაფორმებულიყო თავის დროზე ეს ხელშეკრულება და ამის გამო 400 მილიონი დაჯარიმდა საქართველოს მოქალაქე. და ამაში დიდი ალბათობით წილში იყო ირაკლი ღარიბაშვილი დაახლოებით 10%-ში და გეტყვით რატომ. რომ აეშენებინა ამ თურქულ კომპანიას ნამახვანხესი 400 მილიონი რომ მოიგო დაჭირდებოდა მართლა 400 წელი. და ახლა ხელშეკრულების გაფორმებით და ხელშეკრულების გაწყვეტით ფაქტობრივად 400 მილიონი დოლარი მოიგო ამ კომპანიამ, აგერ საფრანგეთის სასამართლოს დასკვნა აღსრულებაზეა წასული და ყველა დღე როცა საქართველოს სახელმწიფო ჯერ არ იხდის ამოვალს დამატებით მილიონები ეწერება, ასე ვთქვათ, სოჭიკი ჩართულია ქართული ხალხის წინააღმდეგ. ამაზე ხელი მოაწერა ბიძინა ივანიშვილმა და ირაკლი ღარიბაშვილმა. ეს არის დოკუმენტალური, ასე ვთქვათ, მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ ეს ხალხი არის საციხოდ გამზადებული და ეს გადაწყვეტილებაც თქვენ შეგიძლიათ, რომ აი აქ იხილოთ, რომელ დოკუმენტსაც მე თქვენ გაჩვენებთ.